ვარუცი ხრატონ ერეულობს ოპოზიცია, ოპოზიციას ახასიათებს ასეთი მდგომარეობა. ეს იყო დაგეგმილი შეხვედრა საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელის ბატონ მინიონთან. ის იქ არ იგულისხმებოდა რაღაც დიდი დელეგაციის შეხვედრა პრეზიდენტთან. ჩვენ ეს ამ ფორმატით შევედით მასთან. მე ჩემთან ერთად წამოვიდნენ ჩვენი დელეგაციის წევრები, ქალბატონი თინა ხიდაშელი და ბატონი ირაკლი ჩიქოვანი. აქ შეგნებულად რომ ვინმე ოპოზიციიდან არ ყოფილიყო ამ შეხვედრაზე, ამას ადგილი არ ქონია. თუ ოპოზიცია პრეტენზიას გამოთქვამს, მაგალითად, რამდენად ჩვენ ვიცით, ბატონი პრეზიდენტი, ბატონი სააკაშვილი შეხვდა ბატონ მინიონს და მისი გადაწყვეტილებით ამ შეხვედრაზე მოწვეული იყო მხოლოდ უმცირესობის წარმომადგენელი. მე ამისგან არ ვქნია ხა დიდ დრამას. ეს ხდება, ეს არის პარლამენტი, აქ სხვადასხვა ფორმატი არსებობს და როგორც პრეზიდენტს, ისევე თქვენ მონამორჩილს თედო ჯაფარიძეს, როგორც დელეგაციის ხელმძღვანელს, ას აქვს უფლება შეხვედრაზე მოიწვიოს ის ხალხი, ვინც ამ მომენტისათვის იყო ჩემს გვერდით. აქ შეგნებულად, მაგალითად, ქალბატონ ჩიორამ საერთოდ დილი დააგვიანა, არ გამოჩნდა დილის შეხვედრებზე. ამიტომ ეხლა ამისგან თუ ყველა რაღაც შეხვედრის გამო იქნება თუ განცხადების გამო მოხდება ამ მოვლენების დრამატიზირება, მე მგონი ეს არ არის პროდუქტიული და არავისთვის საინტერესო.